Solidarობა Afgan Sadigovs ამ მოთხოვნით მთავრობის კანცელარიასთან აქცია იმართება საქართველოში დაკავებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტის მხარდასაჭერად იკრიბებიან სადიგოვის ოჯახის წევრები, ახლობლები, არასამთავრობო ორგანიზაციები. აქციის მონაწილეები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას არ გადასცენ სადიგოვი აზერბაიჯანს. Afgan Sadigovi აზერბაიჯანული აზერტივის მთავარი რედაქტორია, ის აქტიურად წერდა აზერბაიჯანში კორუფციისა და მწვავე სოციალურ საკითხებზე, აკრიტიკებდა აზერბაიჯანის ხელისუფლებას და ამის გამო ის ორჯერ იყო დაპატიმრებული პოლიტიკური ნიშნით. პატიმრობისას იშიმშილა, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარეს და ჟურნალისტი სამკურნალოდ საქართველოში ჩამოვიდა. ოცნების ხელისუფლება კი სადიგოვის აზერბაიჯანში ექსტრადაციას გეგმავს. ჟანა აკოფაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, გვეტყვის რა ხდება ამ წუთებში მთავრობის კანცელარიასთან და რას ითხოვენ სადიგოვის ახლობლები. Так, кстати, მთავრობის ადმინისტრაციასთან ვიმყოფებით ჩვენ ამ წუთებში, სადაც აქ იმყოფებიან Afgan Sadigovis კოლეგები, ოჯახის წევრები, ახლობლები, უფლებადამცველები. არ გადასცეთ Afgan Sadigovi Ilham Aliyevის ხელისუფლებას. ასეთი არის აქ შეკრებილი აქ მყოფი ადამიანების მთავარი სათქმელი. თქვენ შეხედავთ ახლა რა ვითარება ადგილზე. აქ მოსულები არიან ჟურნალისტები, მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები, უფლებადამცველები, რომლებიც ხელისუფლებას მოუწოდებენ გაითვალისწინოს ჟურნალისტის მდგომარეობა, მისი უფლებები არ დაარღვიოს კანონი და არ გადასცეს თბილისში დაკავებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტი აზერბაიჯანის ხელისუფლებას. გელა მთივლიშვილი იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად. გელა, რომ გითხრათ, რა უფლებები ირღვევა იმ შემთხვევაში, თუ კი საქართველოს ხელისუფლება გაითვალისწინებს ალიევის მოთხოვნას და გადასცემს Afgan Sadigovs აზერბაიჯანის ხელისუფლებას? ხო, მე ვიტყვი, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება საქართველოს და აზერბაიჯანის წინააღმდეგ Afgan მუხთარლის საქმეზე. ჩვენი კოლეგა, რომელიც 2017 წელს რომელსაც შავი ტომარა ჩამოაცვეს თბილისის ქუჩებში და გაიტაცეს აზერბაიჯანში და ამაში მონაწილეობდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები. ამიტომ ვიცით მე ეს ჩვენი კოლეგა იქ ეს დაეკომდებარება, ამიტომ Afgan Sadigovsაც ბუნებრივია ოჯახის წევრები აბსოლუტურად სერიოზულ შეშფოთებას გამოთქვამენ იმ შესახებ, რომ იქ შეიძლება დაეკომდებაროს არაადამიანურ მოპყრობას, წამებას, ძალადობას, სამართლიანი სასამართლო ვერ მიიღოს. ამიტომაც შიში იმ შესახებ, რომ ეს ასე მოხდეს, თუ კი გავითვალისწინებთ აზერბაიჯანში არსებულ უფლებრივ მდგომარეობას, არის აბსოლუტურად რეალური. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ შეასრულოს საერთაშორისო კონვენციებით ნაკისრი ვალდებულებები და Afgan Sadigovi არ გადასცეს იმ ქვეყნის მთავრობას, შეიძლება ის დაეკომდებაროს მისი უფლებები დაირღვეს და დაეკომდებაროს წამებას ან სხვატების არაადამიანურ მოპყრობას. დიდი მადლობა გელა მთივლიშვილს უსმენით პირდაპირ ეთერში და შეგვიძლია თამთა მიქელაძის უფლებადამცველს გავესაუბროთ. გითხარით თამთა, რა ელოდება იმ Afgan Sadigovs იმ შემთხვევაში, თუ კი ის მას გადასცემს საქართველოს ხელისუფლება აზერბაიჯანის მთავრობას? ჩვენ ამ აქციას Afgan Sadigovis ოჯახის სახელით მართავთ, მისი ორი მცირეწლოვანი შვილი და მეუღლე, რომელიც ასევე ჟურნალისტია, უკვე რამდენიმე თვეა თბილისში იმყოფებიან. მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ საქართველოში მიიღებდნენ უსაფრთხო თავშესაფარს, თუმცა სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ საქართველოს ხელისუფლება მოულოდნელად დაიწყო მისი ექსტრადიციის პროცესი. ამ დრომდე Afgan Sadigovi უკანონო პატიმრობაშია, ის საექსტრადიციო პატიმრობაშია და ბუნებრივია, რომ აზერბაიჯანისთვის მისი გადაცემის შემთხვევაში შეიძლება საბაზისო აბსოლუტური უფლებების დარღვევის ხერხი გახდეს. იმიტომ რომ აზერბაიჯანი კონსოლიდირებული ავტორიტარიზმია, მას ყავს ასეულობით პოლიტპატიმარი, რომლებსაც წართმეული აქვს ისეთი მნიშვნელოვანი უფლებები, როგორიც არის წამებისაგან და არადამიანურ მოპყრობისგან დაცვა, მარცხაჯულების უფლებები. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ ხელისუფლებამ ეს არ დაუშვას და დაიცვას საერთაშორისო ვალდებულებები. თუმცა ჩვენთვის ძალიან სიმპტომატურია, რაც ხდება სხვადასხვა დისიდენტებთან მიმართებით, იმიტომ რომ ქართველ უფლებადამცველებს, ქართველ ჟურნალისტებსაც რეჟიმი ავიწროებს, იყენებს რეპრესიას ჩვენს წინააღმდეგ და ბუნებრივია, რომ სწორედ აი ამ გზაზე ხედავთ უგულებელ ყოფას უცხოელი ჟურნალისტების, აქტივისტების, ოპოზიციონერების მიმართ და საქართველოს კარგავს მისიას იყოს რეგიონში უსაფრთხო სივრცე დისიდენტებისთვის და მათი უსაფრთხოება დაიცვას. რა თამთა მიქელაძეს უსმენთ თქვენ? კაცში ხედავთ ამ წუთში Afgan Sadigovis ოჯახის წევრები, მეუღლე არიან შეკრებილი, ნონა ქურდოვანიძესაც გავესაუბრებით, კიდევ ერთ უფლებადამცველს, რომელიც სოლიდარობის აქციაზე იმყოფება. ქალბატონო ნონა, გვითხარით თქვენი მოთხოვნის შესახებაც, ხომ რატომ ხართ აქ და რა მოლოდინი გაქვთ? გაითვალისწინებთ თუ არა თქვენს პროტესტს და მოისმენთ თუ არა თქვენს პროტესტს საქართველოს ხელისუფლებამ? დიახ, ჩვენ შემოუერთდით აქციას იმ მიზნით, რომ კიდევ ერთხელ ხელისუფლება
მოძღვრებას მოუწოდოთ, რომ არ გადასცეს ჟურნალისტი აზერბაიჯანს. ეს არის საქმე, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ექსტრადიციის შემთხვევები სამწუხაროდ შესაძლოა საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში ვერ იყოს. იმ პირობებში, როდესაც ჟურნალისტმა საქართველოში ჩამოსვლა გადაწყვიტა, იმ რისკების ფონზე, რომელიც საკუთარ ქვეყანაში ემუქრებოდა.